მეტყვი ამ სვაძე რამდენ სამკუთხედს ხედავ, აი ამ შაპიტოს მოგცემ. მანამდე აუცილებლად გამოგვიწერეთ. აუცილებლად. მიდი დაითვალე. 6. 6 სამკუთხედი არის? არასწორი რო ხარ? მიდი, მიდი, იფიქრე. არ იჩქარო. მანამდე კომენტარ 4? არასწორი. მანამდე კომენტარებში დაწერეთ, რამდენ სამკუთხედს ხედავთ სურათზე. სამკუთხედი რო სამკუთხედად ჩაითვალოს რა არის საჭირო. ანუ რამდენი გვერდი უნდა ქონდეს? 3. სამი? მერე? არა, 4. სამი, სამი. სამი. ანუ სამკუთხედი რო სამკუთხედად ჩაითვალოს, სამი კუთხე უნდა ქონდეს. კი. და აქ ხედავ რამეს ეგეც? ნოლი. დარწმუნებული ხარ? თუ უფრო მეტ, თუ სამკუთხედებია ბევრი. სამკუთხედებია. არა, დავაბნიე. სამკუთხედებია ბევრი. სამკუთხედებია ბევრი. კარგით, სწორი პასუხი დაწერეთ კომენტარიაში, რამდენი სამკუთხედია ამ სურათზე. შენ კიდე შაპიტო გახსენით. მე არ გეტყვით სწორ პასუხს. თქვენ გამოიცანით. ოპა! ორი სათამაშო ამოვიდა. აი ესეთი ორი საყვარელი სათამაშო ამოვიდა. დაწერეთ რომელი მოგწონთ.